თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან საპასუხისგებლო და მნიშვნელოვანია ამ კამპანიაში მონაწილეობა, რადგან მშვიდობა არის ალბათ ყველა ადამიანის მიზანი და ყველა ამისკენ მიისწრაფის. ყველა სპორტსმენის ასე ვთქვათ, ვალი არის, რომ ანახოს ხალხს რა მნიშვნელოვანია მშვიდობა და ამ პატარა თვითმფრინავებით, ამ პატარა ტრედებით გავაგზავნოთ მშვიდობა. 6 აპრილი არის სპორტის საერთაშორისო დღე. ძალიან მოხარული ვარ ამ პროექტის მონაწილე გავხდი. მივესალმე ყოველთვის ეს პროექტებს. სპორტი და მშვიდობა ერთმანეთთან ასოცირდება. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა პროექტში მონაწილეობის მიღება, მითუმეტეს აფხაზეთის საინფორმაციო ცენტრთან ერთად ჩვენ უკვე რამოდენიმე პროექტი განვახორციელეთ. საკმაოდ წარმატებით და დარწმუნებული ვარ, ეს პროექტიც ძალიან წარმატებული იქნება. რა თქმა უნდა, ცნობილ სპორტსმენებთან ერთად ძალიან სასიამოვნოა ერთ პროექტში მონაწილეობის მიღება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი კიდევ უფრო შეაყვარებს ახალგაზრდობას, სპორტს და ჯანსაღ ცხოვრებას. ძალიან მოხარული ვარ, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ამ კამპანიაში მონაწილეობა და მოხარული ვარ, რომ ესეთი ნაბიჯები იქნება. ნამდვილად სპორტი არის ერთ-ერთი ის, სადაც არის მშვიდობა, მეგობრობა, ერთადგომა და რა თქმა უნდა, სპორტი გადაარჩენს ძალიან ბევრს. ეს არის კამპანია სპორტის მშვიდობისთვის, რომელშიც ჩაერთნენ ჩვენი წარმატებული სპორტსმენები. 6 აპრილი არის საერთაშორისო დღე სპორტის მშვიდობისთვის. სწორედ ამიტომ მინდა, რომ სპორტსმენები და სპორტის ქომაგები ჩაერთონ ამ კამპანიაში, დამზადეთ ქაღალდისგან თვითმფრინავი და გაგზავნეთ თქვენი მესიჯები აფხაზეთში და ცხინავების რეგიონში, რომ ჩვენ და ზოგადად სოფლის უთხარით, რომ ჩვენ სურს მშვიდობა მხოლოდ. სპორტი მშვიდობისთვის ძალიან საინტერესო პროექტია და რაც უფრო მეტი სპორტსმენი და კომპანია ჩაერთვა ამ პროექტში, უფრო მასშტაბური გახდება და საინტერესო იქნება. გეკავასოთ, ყოველთვის ხარს უჭერს სოციალურ პროექტებს და ესეც ერთ საინტერესო პროექტია, რომელიც ვფიქრობ, რომ მომავალში უფრო მასშტაბური გახდება.